მის ანუს. Ავტოტრანსპორტის სავალდებულო პერიოდული ტესტირება და საქართველოს მთავრობის განცხადება. ინსპექტირების ნორმები კანონით გათვალისწინებული ვადების შესაბამისად 2018 წლის 1 იანვრიდან ამოქმედება. რა შედეგს უნდა ველოდოთ სისტემის დანერგვით? დეტალები და სპეციალისტების გამოხმაურება დღეს ვახოს ანაიას ამბებში. მსოფლიო პოლიტიკის მთავარი შეკითხვა: ტრამპი თუ კლინტონი? ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნები დღეს ვახოს ანაიას ამბები 19 საათზე. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ ტექნიკური ინსპექტირების შესახებ. საკითხი მნიშვნელოვანია და მაყურებელთა განსაკუთრებულ ყურადღებას იწვევს. 2018 წლის 1 იანვრიდან დაიწყება პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება, როგორც დღეს საქართველოს მთავრობის წარმომადგენელმა ამცნო მოსახლეობას. მანამდე არის გარკვეული სამუშაოები ჩასატარებელი. მოდით მოვისმინოთ დიმიტრი ქუმსიშვილის განცხადება და დავბრუნდებით სტუმრებთან ერთად. ინსპექტირების ნორმები კანონით გათვალისწინებული ვადების შესაბამისად 2018 წლის 1 იანვრიდან ამოქმედება. წინასწარი შეფასებებით აღნიშნული გვაძლევს შესაძლებლობას 30 მილიონ დოლარამდე ინვესტიციების მოზიდვის, ხოლო მთლიანობაში ამ პროცესში 1000-მდე ადამიანი უნდა გადამზადდეს და დასახლდეს. დღეს ჩვენ ვაცხადებთ ინტერესთა გამოხატვას, სწორედაც რომ საკონსულტაციო კომპანიაზე, რომელმაც სახელმწიფოს უნდა გაუმართოს ის პროცესები, რომელიც მოგვცემს შესაძლებლობას თავისუფალ და ღია ბაზარზე არსებობდეს ტექნიკური დათვალიერების ინსპექტირების შესაძლებლობა ყველანაირი კორუფციული რისკის გამორიცხვის ალბათ. წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის სტუმრებს: პაატა გოგოლიძე, აკრედიტაციის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი; გუგა ჩაფიჩაძე, პარტია გირჩი; შალვა უგბაიძე, თბილისის საკრებულოს წევრი; დავით მესხიშვილი, ტრანსპორტისა და გზების ასოციაციის ხელმძღვანელი. მოგესალმებით, ბატონებო, დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ვიდრე მე დაგისვამთ შეკითხვებს, მინდა ჩვენი ჟურნალისტის მიერ ჩატარებული მცირე გამოკითხვის შედეგებს ერთად გავეცნოთ. ეს არ არის სოციოლოგიური გამოკითხვა, ბუნებრივია, მაგრამ გარკვეულ მოსაზრებებს ასახავს ჩვენი მოქალაქეებისას და გთავაზობთ, რომ ერთად მოვისმინოთ. ეს თუნდა შემოიღონ თუ არა, აპირებს მთავრობა, რომ უკვახლეს მომავალში დაიწყოს მანქანების შემოიღება. კი ბატონო. კი, უნდა შემოიღონ, ხოლო ძალიან ძვირი არ უნდა იყოს. ჩემი აზრით, საჭიროა ეგა. მოტესობა ვერ დაიმო. თქვენი მანქანა როგორ ფიქრობთ? ჩემი მანქანა გაიმო. როგორ ფიქრობთ, სწორი არის ეს ინიციატივა, რომ შემოიღონ? რატო? იმიტომ რომ გავუმართავი მანქანები დადი ძალიან დიდი. კარგი იქნება. რა, მე ვეთახები, უნდა შემოვიდე. დევანდელ ცხოვრებაში, რა ვიცი, ხალხს უჭირს ძალიან. და ტეხას მოტრები მაინც და მაინც ისეთი მანქანები გავს ხალხსა, რომ ბევრი ვერ გაიგებს. ჯერჯერობით არ არის ხალხი ანგრე მოწყობილი, რომ ტეხას მოტრების ფულები გადაიხადოს. როგორ ფიქრობთ, უნდა შემოიღო თუ არა მანქანები შემოიღო? კი, კარგი იქნება ძალიან. რატო? რატო და აღარიმის გაუმართავი მანქანები ხალხში. უკეთესია რომ არ შემოიღოს. რატო ბატონო? არა, ხალხს საშველებო. კი, უნდა შემოიღო, აუცილებლად. და რატო რა? იმიტომ რომ ძალიან ბევრი მოუწესრიგებელი მანქანა მოძრაობს და საფრთხეს ქმნის საზოგადოებისთვის. ჩვენი აზრით, გაივლის მანქანების უმეტესობა არ შემოიღო. 70% ვერა. აუცილებლად საჭიროა. შემოსაღები არის, მაგრამ შედეგს ვერ მიიღებენ. რატო როგვიქრათ? მაინც ივლიან იმ მანქანებით, რომელიც ვერ გაივლის ეხას. ჯერჯერობით მე მგონი არ არის საჭირო. იმიტომ რომ არის მანქანები ისე არის, რომ იმ მდგომარეობაშია ხალხს უჭირს და მაგის შემოღება ცოტა ხალხს უჭირს, მანქანები ჩოვილებს, ხალხი ვაჭრობს იმავშება და ორკაპიკულს და იმათ ვაფშე აღარ გაუტარებენ ტექნათვალიერებას. აუცილებელია უნდა გაიაროს. რატო და გამონაბოლქვი პირველში მეორე გაუმართავია მანქანები და იმით. ბატონო პაატა, თქვენ მინდა დაგისვათ პირველი შეკითხვა. არ ვიცი, გესმოდათ თუ არა ჩვენი რესპონდენტების პასუხები გამოკითხვის დროს. საინტერესოა სახელმწიფოს გზავნილი რა არის ამ შემთხვევაში იმ ადამიანებისადმი, რომლებიც ფიქრობენ, რომ საჭიროა ეს ინსპექტირება, მაგრამ მანქანების უმეტესობამ შეიძლება ვერ გაიაროს წარმატებით ეს შემოწმება. თქვენ რა შეგიძლიათ უთხრათ ამ ადამიანებს?
პირველ რიგში ვიტყვი იმასა დავადასტურებ იგივეს რაც ბევრმა რესპონდენტმა განაცხადა რომ ამ სისტემის ამოქმედება აუცილებელია მოგეხსენებათ ეს ეხება ყველა ჩვენთაგანის უსაფრთხოებას ეს ეხება იმ ეკოლოგიას იმ ჰაერს რომელსაც ყველა ჩვენთაგანი სუნთქავთ ჩვენ შვილებთან ერთად ხო რა შეიძლება შეიძლება თუ არა რომ დიდმა რაოდენობამ ვერ გაიაროს მე შემილია გითხრათ რომ მსგავსი გამოცდილება არსებობს მეზობელ ქვეყნებში, მათ შორის თუნდაც თურქეთშიაც, ხო? სადაც ეს სისტემა დაახლოებით 8 წლის წინ დაინერგა და ნუ პირველ გავლაზე მართალია იყო გარკვეული შენიშვნები, მანქანებს მიეცათ გარკვეულ ტექნიკურ ხარვეზებზე მითითება, მაგრამ ეს ავტომობილები ბრუნდებიან უკან, ასორებენ ამას არც თუ ისე დიდი ზალისხმებით და შემდეგ ამეორებით ტესტირებას წარმატებით გადიან. ისე რომ საერთო რაოდენობა მანქანების რომელმაც რომელიც შეიძლება ვერ გაიარონ მე გარწმუნებული ვარ, იქნება იმდენად უმნიშვნელო რომ ეს საალბარგოთაც აყრის. თუ კი უმნიშვნელო იქნება ეს იმ საერთო სურათს როგორ შეცვლის, რა შედეგსაც თქვენ აანონსებთ, მათ შორის ჰაერთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. თუ გამახვილეთ ყურადღება, მე ვთქვი რომ შენიშვნები იქნება, მაგრამ ეს მანქანები წავლენ და გაასორებენ ამ ხარვეზებს, ანუ ხარვეზი უნდა გაასორდეს. ეს შეეხება კვების სისტემის დარეგულირებას იმისთვის რომ ნაკლები გამონაბოლქვი იყოს, ეს შეეხება სამუხრუჭე სისტემის დარეგულირებას, იმიტომ რომ ავტომობილმა უკეთესად დაამუხრუჭოს გზაზე თუ სხვა გაუმართაობას, იგივე თქვა შეიძლება სავანაცელთან დაკავშირებულ გაუმართაობას, ეს ყველაფერი აღმოფხვრადია, აღმოფხვრიან და განმავლობით ტესტირებისას გაიგვიან. თუმცა შეიძლება რა თქმა უნდა არსებობდეს რაღაც გარკვეული პროცენტი, რომელიც შეიძლება ისთვის უვარგისად იქნას მიჩნეული. ბატონ შალვას მინდა ვთხოვო გამოხმაურება იმასთან დაკავშირებით, რაც ბატონმა პაატამ თქვა. ბატონ შალვა, თქვენი აზრით უმნიშვნელო იქნება ეს პროცესი, აი უმნიშვნელო შედეგებით ჩაივლის, თქვათ ნახეთ რომ ჩვენი რესპონდენტები ამბობენ რომ ძალიან ბევრმა შეიძლება ვერ გაიაროს ეს ინსპექტირება. მოგესალმებით, მიგესალმები ვახტა თქვენ სტუმრებს და რა თქმა უნდა თქვენი გადაცემის მაყურებელს. თვითონ საკითხის დასმა ის რომ ტექდათვალიერება შეამცირებს ავტომობილების რაოდენობას მე სწორად არ მემაჩნია. ტექდათვალიერება არ გახლავთ ავტომობილების შესამცირებელი, ასე ვთქვათ, ღონისძიება. ტექდათვალიერება ძველებური სახელწოდებით, ანუ ავტომობილების სავალდებულო ტესტირების სრულმასშტაბიანად ამოქმედება, განკუთვნილია იმისათვის, რომ ავტომობილები ეს ახალგამოშვებული იქნება, 2 წლის იქნება თუ 12 წლის, აკმაყოფილებდეს მინიმალურ მოთხოვნას. უსაფრთხოების თვალსაზრისით, ანუ მუხრუჭი, სანათი ხელსაწყოები, თქვათ, დაკიდების ელემენტები, რა თქმა უნდა, გამონაბოლქვი თუნდაც იმ დოზით, რომელსაც ჩვენ ხანდახან ვეძახით, ნამუსიც კარგი საქონელია, რომ უკან შავი შლეიფი არ მოყვებოდეს ან ლურჯი ბოლი და ასე შემდეგ. და მეორეს ესე გარემოს დაცვითი და მეორე ჯანმრთელობა, ტექდათვალიერება ჩემთვის არის ეს არის ნაკლები ონკოლოგიური დაავადება, ეს არის ნაკლები ავარიების რისკი, ესა ჩემი ოჯახის წევრებისათვის, ჩემი გარშემოყოფთათვის, ჩემი თანამოკალათეებისათვის და არ დაგიმალავთ დღევანდელ განცხადებას მე პოზიტიურად შევხვდი, იმიტომ რომ პირველად არც თუ ისე შორეულ წარსულში ამ თემით ხდებოდა ერთგვარი პოლიტიკური სპეკულირება, აი არჩევნების წინ აქტიურდება. დღეს პირველად მოვისმინე ესეთი მყარი უხევი გადაწყვეტილება, რომ ტექდათვალიერება საქართველოში იქნება. და ტექდათვალიერება ჩემთვის ნიშნავს წესრიგს, გარკვეულ წესრიგს ამ სფეროში და ჩვენ ხშირად ვამბობთ ხოლმე პათეტიკაში ნუ ჩავმართოთ, რომ ჩვენ ევროპული ქვეყანა, ევროპული ქალაქი გვინდა გავხდეთ. ჩემთვის ევროპული ქალაქი ნიშნავს ისეთ მოძრაობა, სადაც ადამიანები მეორე რიგში არაჩერებენ, სადაც ნაგავს აყრიან ქუჩაში, სადაც ავტომობილები მეტნაკლებად მოწესრიგებული დადიან. ეს არის პირველი ნაბიჯი, რომ და გარდა ამისა, ტექდათვალიერება ხო აუცილებლად დაბადებს აუცილებლობას, რომ გარკვეული ჩვენი საზოგადოების ნაწილი, თანამოქალაქეები, ამ სფეროში დასაქმებული ადამიანები გადამზადდნენ. ეს უკვე სხვა კატეგორიის ადამიანები იქნება, ეს გააჩენს სამუშაო ადგილს, ეს აწევს მომსახურების აუცილებლად გააჩენს აუცილებლობას, რომ ავტომობილებს, სადაც ჩვენ ვაკეთებინებთ, უკვე დავფიქრდეთ, რომ შემთხვევით ადამიანს ვაკეთებინებთ, რომლებიც მე ხელმეორედ გასაკეთებელია, თუ უკვე მაღალკვალიფიციურ ავტოსერვისებში. ანუ ეს ერთმანეთზე გადაჯაჭულია. ნუ აღარაფერს ვამბობ ნახმარსაბურავებზე, აღარაფერს ვამბობ მარჯვენა საჭიანზე და აქ ხაზგაუსო.
მე საუბრობ იმ მარჯვენა საჭიან ავტომობილებზე, რომელიც ტექნდათვალიერების შემდეგ იქნება შემოყვანილი, რომლებიც ალბათ გაუჭირდებათ შემდგომ საჭის გადატანის შემდგომ. გასაგებია. კი ბატონო, დაგიბრუნდებით ბატონ შალვა კიდევ აუცილებლად, მანამდე მოვისმინოთ გუგა ჩაფიჩაძის დამოკიდებულება ამ საკითხზე და ზოგადად პარტია გირჩი როგორ უყურებს ამ თემის აქტუალიზაციას. მოგესალმებით. მოგესალმებით. მე მგონი პრინციპში ერთადერთი ვიქნები, ვინც ვეწინა აღდეგები ტექნდათვალიერებას და ამის კონკრეტული არგუმენტები გამაჩნია. ზოგადად თვითონ პრინციპი, რომ რაღაც ისე სუფთა გარემოში ვიცხოვროთ და არ იყოს ქვეყანაში ონკოლოგიური დაავადებები, არ იყოს გამონაბოლქვი ქვი და ასე შემდეგ, არის ძალიან კარგი და რა თქმა უნდა ამას მივესალმები. მაგრამ ამ საკითხს ჩვენ, მე მგონი, არ უნდა შევხედოთ ლოკალურად და არ უნდა ვიფიქროთ რაღაც რეგულაციების გზებით მოფიქრებაზე. არამედ ამისთვის არსებობს აბსოლუტურად სხვა მეთოდები და ეს მეთოდები იქნება ბევრად უფრო ეფექტური. რაც შეეხება თვითონ დღეს 2016 წელს ტექნდათვალიერების შემოღებას, ამას ექნება აბსოლუტურად განსხვავებული ეფექტები და ეს ეფექტები ჩემი გადმოსახედიდან იქნება ძალიან ძალიან დამაზიანებელი ქართული საზოგადოებისთვის. რა ეფექტებს გულისხმობ? რას გულისხმობ მაგალითად მე? პირველი მაგალითად არის, რომ ძალიან ბევრი ადამიანი საქართველოში არის დასაქმებული მანქანაზე, ანუ მანქანა არის მისი შემოსავლის ერთადერთი წყარო. ანუ მაგალითად აი ტაქსისტებზე რო ვისაუბროთ და ჩვენ ვიცით, რომ დაახლოებით 60-70,000 ადამიანი დღეს მუშაობს თბილისში თუნდაც ტაქსზე და ეს არის მისი შემოსავლის ერთადერთი წყარო. ისიც არ უნდა დაგავიწყოს, რომ ამ ადამიანების უკან ოჯახებია და უნდა ვიცოდეთ, რომ ეს ადამიანები თავის ოჯახებს არჩენენ. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ ამ ადამიანებს როგორი მანქანები ყავთ და თქვენ წარმოიდგინეთ რამდენი დაუჯდებათ ამ ადამიანებს ის, რომ ტექნიკურად მოაწესრიგონ თავისი მანქანები. მე ისიც არ მესმის მაგალითად რატო გონია ძალიან ბევრს, რომ სახელმწიფოს უფრო მეტად უნდა, რომ კონკრეტულ ერთ ინდივიდს ყავდეს გამართული მანქანა, ვიდრე თვითონ ამ მანქანის მეპატრონეს. ანუ თქვენ რა გონიათ? მაგრამ ბევრი მანქანა შეხვედრიათ გუგა, რომელიც არ არის გამართული. ბევრი მანქანა შეხვედრიათ ქალაქში ალბათ, რომელიც არ არის გამართული. აი იმ სისტემის მიხედვით, რომელიც ახლა არის ამ წუთა, სანამ სახელმწიფო შემოიღებს თქვათ ამ ინსპექტირებას. რატომ ვერ მოწესრიგდა მაშინ ეს საკითხი? იმ ეს არის ეს ჩვენ ამ საკითხს უნდა დავაკვირდეთ. ბატონო, შეიძლება რომ კითხვა დაუსვათ არამოსულ. ბატონ შალვა, ახლავე მოდი დავასრულებინოთ ბატონ გუგას და მოგცემ შესაძლებლობას თქვენ გამოხმაურების. ახლავე უბრალოდ დაასრულოს თავისი აზრი და პირველი საკითხი არის, რომ ჩვენ ზოგადად უნდა დავაკვირდეთ ტენდენციებს, თუ როგორ იცვლება მანქანების რაოდენობა, მანქანების წლები და ზოგადად მანქანების რაღაც ტექნიკური მახასიათებლები ბოლო წლების განმავლობაში. მე მგონი ძალიან ცირე, მაგრამ მაინც პროგრესი არსებობს ამ საკითხთან დაკავშირებით და ეს არის პირველ რიგში დაკავშირებული იმასთან, რომ ადამიანებს გაუჩნდათ მეტი ფული და მათ გააჩნიათ მეტი შესაძლებლობა იმისა, რომ იყიდონ ახალი მანქანები და დაიკმაყოფილონ თავისი სურვილები ამით. ანუ ადამიანებს უნდათ, რომ მათ ყავდეთ ახალი მანქანები და მაგალითად გამონაბოლქვი ამ შემთხვევაში ნაკლები იყოს. მაგრამ ეს გადაწყვეტილება, რაც ტექნდათვალიერებას ეხება, წარმოშობს კიდევ ასევე სხვა პრობლემას. მაგალითად ერთ-ერთი პრობლემა იქნება, რომ მაგალითად აი როდესაც ტაქსებზე ვსაუბრობთ, ადამიანები, რომლებიც ამ სერვისით არიან დაკავებულები, მათ ერთი რომ სამსახური წაერთმევათ, პირდაპირ ვთქვათ, ხო? ანუ ვინც ვერ დააკმაყოფილებს ამ მოთხოვნებს, რომელსაც სახელმწიფო მათ წაუყენებს, ამ ადამიანებს სამსახური აღარ ექნებათ. შესაბამისად, ოჯახები დარჩება რაღაც ყოველგვარი ფინანსების გარდა. ბატონ გუგა, ვიდრე სხვა საკითხებს იტყოდეთ, კიდევ მოდით მივცეთ ბატონ შალვას გამოხმაურების საშუალება, მას თქვენთან ერთი საკითხის შესახებ სურს დაზუსტება, როგორც მივხვდი. იცით რა, ასეთი შეკითხვა მაქვს, რიტორიკული არ არის პრინციპში. რამდენჯერმე გაიჟღერა უკვე ჩვენი თანამოსაუბრის გამოსვლაში რაკნას აი ამ საწყალმა ტაქსისტმა. მაშინ მე ასეთ შეკითხვას დავსვამ, რაკნას იმ საწყალმა ადამიანმა, რომლის ოჯახის წევრიც გაიტანა იმ ტაქსმა, რომლის მუხრუჭიც არიჭეს, რომლის ოჯახის წევრიც დაავადა
ონკოლოგიური დაავადები და პირდაპირ ბმა არსებობს. რამდენიმე ათეულ ტონა გამოთხორცნილ ემისიაში. გოგირდის ჟანგეული იქნება ეს, მხუთავი აირი იქნება, აზოტის ჟანგეულები იქნება ეს. პირდაპირ ბმა არსებობს სიმსივნურ დაავადებას, ლეიკემიას განსაკუთრებით 0-დან 15 წლამდე. ბავშვები, ეს ცხრილი უნდა ნახოთ დაავადებათა გავრცელების კონტროლის ცენტრიდან, ეს არის ოფიციალური მონაცემი და მეორე. თქვენ ბრძანეთ, რომ სახელმწიფო რატოა დაინტერესებული? მე წარმოვადგენ ადგილობრივ თვითმმართველობას. მე ვარ არჩეული თქვენს მიერ, ჩემი თანამოქალაქეების მიერ და მე სწორედაც ვასრულებ საზოგადოების დაკვეთას ასეთი სახალხო მე ვიტყოდი და საზოგადოებრივი დაკვეთა დღეს რომ არის ავტომობილების ტექნიკური დათვალიერების, ანუ გზისთვის ვარგისობის ტესტირების, სავალდებულო ტესტირების ადგენაზე არასოდეს არ ყოფილა და მესამე. აი თქვენი გამოსვლაში უკვე გაერია პოლიტიკური მდგენელი. ანუ თქვენ ცდილობთ მოიგოთ იმ ადამიანების გული, რომელიც დასაქმებული ამ სფეროში. როგორ ფიქრობთ, ჩვენ თითოეულ ჩვენთაგანისთვის სულ ერთია ჩვენი თანამოქალაქის ბედი, რომელიც თქვათ ტაქსით მოძრაობს? არა, სულებითაც არა. ყველამ უნდა იშოვოს თავისი სარჩო საბადებელი ოღონდ ისე, რომ მეორე თავის თანამოქალაქეს. მადლობ, მადლობ, ბატონ გუგა, მოგცემ შესაძლებლობას, თქვენ მოგცემ შესაძლებლობას, რომ უპასუხოთ, უბრალოდ მოდით ჯერ სხვა რესპონდენტებთან გადავალ და შემდეგ დაგიბრუნდებით. კლავ, ბატონ დავით, დავით მესხიშვილს მინდა მიმართო, აი ორი აზრი გამოიკვეთა აქ, ხომ ორი მოსაზრება, რომელიც ერთმანეთს ეჯახება. ერთი, რომ ეს აუცილებელია ტექნიკური დათვალიერება და მეორე, რომ ამით შესაძლოა ადამიანები მატერიალურად დაზარალდნენ და დაკარგონ შემოსავალი. მოგესალმები, დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში ვიტყვი, რომ ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაციის, ასე ვთქვათ, რამოდენიმე წლიან მოთხოვნას მოყვა ეს შედეგი, რაც მოყვა და არა მარტო ჩემი, ასევე ჩემი კოლეგების. მე არ ვარ რაიმე ახალი ველოსიპედის მომხრე და მხარს უჭერ ევროპულ სტანდარტებს და იმ აპრობირებულ სისტემებს, რომელიც ევროპაში არის დანერგილი და ამავე დროს ითვლება წარმატებულ მოდელებად. აქ იყო საუბარი ავტომობილების რაოდენობაზე. თავშევე მინდა გითხრათ, რომ სახელმწიფომ და ამ შემთხვევაში ხელისუფლებამ არ უნდა დაისახოს მიზნად ავტომობილების რაოდენობის შემცირება, რა თქმა უნდა. აქ უნდა იყოს საუბარი იმაზე, რომ ძღოლს მიეცეს გონივრული ვადა იმისთვის, რომ შეცვალოს მისი ავტომობილის, ასე ვთქვათ, გომარეობა და კონდეს მას ვადა იმისთვის, რომ მოაწესრიგოს მისი ავტომობილი. თუ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ უნდა იყოს თუ არ უნდა იყოს და ჩვენ რატო ჩვენ თვითონ შეგვეძლო ეს ყველაფერი გამოგვესწორებინა, მე ამას არ ვეთანხმები, იმიტომ რომ ჩვენ თვითონვე მივედით იმ მდგომარეობამდე, რა მდგომარეობაშიც ვართ. გაზრდილია ონკოლოგიური დაავადებები, ოფიციალური მონაცემებით ბავშვთა ავადობა წინაწლებთან შედარებით არის გაორმაგებული და მე პირადად მიმაჩნია, რომ ადამიანები, რომლებიც მართავენ ისეთ ავტომობილს, რომელზეც თავად იციან, რომ შავად ბოლავს, წამლავენ სხვის შვილებსაც, საკუთარ შვილსაც, არც თავისი ადარდებს, არც სხვისი არ ადარდებს. ეს ადამიანების ეს ჯგუფი, რომლებიც თელ საზოგადოებას წამლავენ, შეიძლება ითქვას, არის ჩვეულებრივი დამნაშავე. ბატონ დავით, აი აქ მხოლოდ ავტომობილების საკითხი გასაგები, აი ჰაერთან დაკავშირებით, დაბინძურებასთან დაკავშირებით, მაგრამ მარტო ეს არის საწვავის ხარისხთან დაკავშირებით არ არის საჭირო ღონისძიებების გარდა. რა თქმა უნდა, თუ ხელისუფლება და იმედი მაქვს, რომ ასე აპირებს, რომ ნორმალურად ჩაატაროს ეს პროცესი და მით უმეტეს მისასალმებელი იყო საერთაშორისო ორგანიზაციასთან მიმართებაში გაკეთებული განცხადება, რომ ჩაერთვებიან საერთაშორისო ორგანიზაციები. მე ფიქრობ, ისინი ამ კონსალტინგ ჯგუფიდან დააყენებენ ისეთ საკითხებსაც, გარდა იმისა, რომ კანონმდებლობა უნდა გადაიხედოს, რაც არის, როგორიც არის ზუსტადაც გეთახმებით, საწვავის ხარისხი, ასევე ინფრასტრუქტურაც უნდა იყოს შესაბამისად გამართული, იმიტომ წარმოიდგინეთ, თქვენ შეიძლება გაიაროთ ტექტათვალიერება, პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება, შემდგომ გამოხვიდეთ და ერთ დღეში თქვენი ავტომობილი ისევ ამორტიზირდეს და ამან შექმნას აი ვიდრე ბატონ პაატასთან გადავალ კიდევ ერთ საკითხს. უბრალოდ დასკვნის სახით მინდა ამ ეტაპზე, ამ ჩარტვის დასკვნის სახით გითხრათ, რომ ევროპული მოდელის მომხრევარ ჩვენ, გარდა იმისა, რომ ჩვენ თვითონვე უნდა ზრუნავდეს ჩვენს ჯანმრთელობაზე, არსებობს ევროდირექტივა, არსებობს ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულება, სადაც ეს ყველაფერი არის გაწერილი და თუ ჩვენ გვინდა ევროინტეგრაცია, ამ შემთხვევაში ეს ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, მაგრამ არა იმიტომ, რომ ევროპაში გვინდა, არამედ იმიტომ, რომ უნდა ვიზრუნოთ ჩვენ ჯანმრთელობაზე და დღეს გვაქვს კატასტროფული მდგომარეობა, რასაც ადასტურებს სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის კვლევა. ანუ კიდევ ერთი შეკითხვა, ეს შეკითხვაც სულ ჩდება ამ საკითხთან დაკავშირებით. ძიდი ძალისხმევა დაჭირდება თუ არა სახელმწიფოს იმისთვის, რომ არ გაჩნდეს კორუფციისთვის რაიმე ხელსაყრელი კერა ამ საკითხიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს ტექდათვალიერებასთან და
კორუფციასთან დაკავშირებული პრობლემები მაშინ, როდესაც ეს მუშაო რთულია ვთქვათ, რომ მუშაობდა გამართულად მაშინ, როცა იყო ძალიან ბევრი პრობლემა იყო, ხო, გახსოვთ? პრაქტიკულად არის. ამის შესახებ, ხო. აი ეს კორუფციის მიმართულებით დაჭირდება თუ არა დიდი ძალისხმევის გამოყენება. კი, კი, ნამდვილად სწორი კითხვა. კორუფცია ამის ბანკიერი პრაქტიკა არსებობს სამწუხაროდ და აქაც მე მომხრე ვარ იმ სტანდარტის, რაც ევროპაში დაინერგა, მაქსიმალურად უნდა იყოს კომპიუტერიზირებული მთელი ეს სისტემა იმისთვის უნდა იყოს ეს სისტემა, რომ პერსონალური ურთიერთობა შემცირდეს და ავტომობილი გადის თუ არა, ასე ვთქვათ, დათვალიერებას ის მონაცემი იმავე მომენტში უნდა ხვდებოდეს ცენტრალურ რაღაც საინფორმაციო ბაზაში, რომლის გადაკეთებაც იქნება შეუძლებელი და მხოლოდ მას შემდეგ შეიცვლება, რაც ავტომობილის მეპატრონე შეცვლის მისი ავტომობილის მდგომარეობას. მაგრამ ერთ საკითხს უბრალოდ მაგალითისთვის მოკლედ თუ შეიძლება რომ ბევრი არ დახშა. ძალიან მოკლედ, როდესაც ამბობენ ხოლმე, რომ აი ბავშვის სავარძელი ძვირიღის, აქ ყოველთვის ჩდება კითხვა, რომელი უფრო მეტად ფასობს, ბავშვის სავარძელი თუ ბავშვის სიცოცხლე. დღეს დაახლოებით ჩვენ ვართ იგივე მდგომარეობაში. რომელი უფრო ძვირად ფასობს, ეს არის ჩვენი სიცოცხლე, თითოეული ჩვენთაგანის, თუ უბრალოდ ავტომობილის ტექნიკურად გამართვა. და აქ არ არის საუბარი ან ჩამორთმევაზე, ან რაოდენობის შემცირებაზე. ჩვენ ამ მოდელს ამ ფორმით ხარს დაუჭერთ, თუ ეს იქნება გამჭვირვალე პროცესი და თუ აქ იქნება ჩართული როგორც არასამთავრობო სექტორი, ასე. მადლობ, ყველას მოგეცემათ შესაძლებლობა კიდევ აზრი გამოთქვათ. უბრალოდ ბატონ პაატასთან მინდა კიდევ ერთი შეკითხვა დავშვა. ბატონ პაატა, 2018 წლის 1 იანვრიდან უნდა ამოქმედდეს ეს ნორმები. ინფრასტრუქტურის გამართვა, სხვა საკითხები, რომელიც ამ ყველაფერს წინ უძღვის, თქვენი აზრით საკმარისია ეს დრო, რომ 2018-ში 1 იანვარს შევიდეს ეს ყველაფერი ძალაში? დიახ. დღესდღეობით ქვეყანაში არსებობს 24 აკრედიტებული ინსპექტირების ორგანო, რომლებიც აკეთებენ ავტომობილების პირველ ინსპექტირებას. აქ ამ ცენტრებში დამონტაჟებული 32 ხაზი, ტესტირების ხაზი. და დაახლოებით გათვლებით შეიძლება ითქვას კიდევ რომ კიდევ ერთი ალბათ 45-50 ხაზი საჭირო იქნება ქვეყანაში, მაგრამ იმდენად დიდია ბიზნესის ინტერესი, რომ ამ სფეროში გააკეთოს კაპიტალთან დაბანდება და გააკეთოს ახალი ცენტრები, რომ მე ვფიქრობ, რომ ეს პრობლემა არ იქნება. გარდა ამისა, აქ ლაპარაკია როგორც არსებულ ცენტრების გაფართოებაზე, ასევე ლაპარაკია ახალ მოთამაშეებზე, რომლებიც უკვე დაინტერესებულები არიან, როგორც მე მის სხვა სამხრიდან, და მზად არიან, რომ ინვესტიცია განახორციელონ. მე მინდა გამოვეხმაურო გამჭვირვალეობას. სანამდე მთავრობა გააკეთებდა ამ განცხადებას, დღეს მანამდე იყო, რა თქმა უნდა, მოთხოვნილი სამუშაოები და დღევანდელ მდგომარეობით მინდა გითხრათ, რომ ელექტრონული სისტემა აუცილებელია, ეს ჩვენი ერთ-ერთი ძალიან დასახულობაა, რომელიც დღეს გაჟღერებული იქნა. ეს იქნება ერთიანი ელექტრონული სისტემა, რომელსაც მიუერთება ყველა ინსპექტირების ორგანო და ამ ფორმატში თვითონ მსხოლს არ ექნება კავშირი ინსპექტირების ჩამტარებელ პირთან, ანუ მანქანას ავტომობილს გატესტავს ინსპექტორი დამოუკიდებლად, ისე რომ ცენტრში არ შევა მფლობელი. მონაცემები სამუხჭე სისტემის გამონაბოლქვის მაშუქების შესახებ იქნება ავტომატურად კომპიუტერიზებულად აღებული, გადავა მონაცემთა ერთიან ბაზაში და მაშინ ცვლილებების შეტანა გამორიცხული იქნება. ეს დღეს მე რამოდენიმე ინტერვიუში უკვე განვაცხადე, მანამდე სანამ ბატონ დავითი თქვა თამას აქ იტყოდა, თუმცა კარგია რომ ემთხვევა, რა თქმა უნდა, ჩვენი აზრები, ეს რა თქმა უნდა ძალიან კარგი. ბატონ პაატა, აი კიდევ ერთი საკითხი, აი მინიმალური სტანდარტი დაახლოებით არის თუ არა უკვე ცნობილი, ან როდის გაიგებენ ჩვენი მოქალაქეები, რა უნდა დააკმაყოფილონ მათ, რა პირობები, რომ დაახლოებითი წარმოდგენა შეექმნათ? და აქ ფასთან დაკავშირებითაც იყო საუბარი ჩვენი რესპონდენტების მხრიდან. რა შეგიძლიათ ამაზე გვითხრათ, ამ ორ საკითხზე? მოთხოვნებზე ცალსახად მინდა ვთქვა, რომ აქ ახლა საუბარია ევროპული პრაქტიკის გადმოღებაზე თვითონ ავტომობილების ინსპექტირების ნაწილში და არა ევროპული მოთხოვნების პირდაპირ შემოღებაზე, და არა იმაზე საუბარი, რომ ევროპაში მოქმედი ნორმები სრულად ამოქმედეს საქართველოში 2018 წლიდან. დღესდღეობით საქართველოში არსებობს ტექნიკური ნორმები, ავტომობილების მიმართ წამენებული ტექნიკური მოთხოვნები ქვია მას მთავრობის დადგენილების სახით და მასში დიფერენცირებულია ასაკის მიხედვით ავტომობილები და მითითებულია 86 წლამდე გამოშვებულ ავტომობილებს, მაგალითად, ხო? გამონაბოლქში ნახშირჟანგის რაოდენობა არ უნდა აღემატებოდეს 4.5-ს. 86 წლის შემდეგ გამოშვებულებს უკვე შედარებით ცოტა უფრო მკაცრი ნორმა აქვთ. ეს დიფერენცირებული მომენტები დარჩება, მაგრამ დამატებით კიდევ ჩვენ
ამ დიფერენციაზე კარდამალ პერიოდთან დაკავშირებით კონსულტანტს კონსულტაციებს გავილით იმ კონსულტანტთან რომელიც შეირჩევა. ჩვენ ცოტა დრო რჩება და მის დაკავშირებით როგორც ითქვა მაქსიმალური ფასი იქნება განსაზღვრული, არა ჭერი. ეს იქნება შეწონილი ფასი, რომელიც დადგინდება როგორც ბიზნესთან, ასევე კონსულტაციით, ასევე რეალურად გადახდის უნარიანობის გათვალისწინებით. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ეს დაახლოებით ერთი ავზი საწვავის ტოლა ღირებულებაზე ალბათ საუბარი და გარდა მაგისა კონკურენცია განაპირობებს იმას, რომ ამ ჭერს დაბლა ფას ალბათ ოპერატორები შესთავაზებენ. გმადლობთ და დასკვნითი სიტყვების სახით ყველა თქვენგანს მივცემ შესაძლებლობას. მოდით ბატონ შალვა თქვენგან დავიწყოთ. იცით რა არის, წეგან ახსენეთ კორუფცია, საშიშობა ამ სფეროში, ხო? რა თქმა უნდა, წარსულში არავითარი ტექდათვალიერება არ არსებობდა, არსებობდა მხოლოდ ფულის კუპიურის დათვალიერება და სწორედ მაგიტომ ჩემი მონაწილეობითაც შეჩერდა ეს 2004 წელს. მაგრამ რა არის, იცით, სახელმწიფო მაჩვენა უკვე პოზიტიური მაგალითები. თუ მას სურვილი აქვს, გააჩინოს ისეთი სფეროები, ისეთი სივრცეები, რომელიც არის აბსოლუტურად თავისუფალი კორუფციისაგან. მაგალითად, ეს არის ჩვენი პატრულები. მე არ მეგულება შემთხვევა, თუ კი ვინმე, არ ვიცი, ვინმე გაეჭერებინოს და რომელიმე პატრულს მისთვის ფული გამოეძალოს. ან მე არ მეგულება შემთხვევა, აი ავტომობილების გაფორმება და რეგისტრაცია მაგალითად მოსახურების სააგენტოში. ან თუნდაც თვითონ პროცედურა მართვის მოწმობის აღება. ან თუნდაც იუსტიციის სახლი ავიღო და საჯარო რეესტრის სხვადასხვა სერვისები. ანუ თუ სახელმწიფო მოინდომებს ამ სფეროში ძალიან კარგად ამყარებს წესრიგს და ცით რა, ქართველმა კაცმაც გაუგო გემო კორუფციის გარეშე ცხოვრებას. მე არ ვამბობ, რომ ჩვენ აბსოლუტურად სტერილურ გარემოში ვცხოვრობთ, მაგრამ ამ სფეროში ხომ კიდევ ვიმეორებ, მაგალითად პოზიტიური მაგალითები თავისთავად საერთაშორისო ეს ინტერესთა გამოხატვა და საერთაშორისო ოპერატორების მოწვევა ჩემი საზრით მინიმუმია. მადლობთ ბატონ შალვა, ბატონ გუგა, თქვენ მოგცემთ ახლა სიტყვას და შემდეგ ბატონ დავითს და დავასრულებთ გადაცემას. ნამდვილად მინდა რომ კომენტარი გავაკეთო აქ მოსმენილზე. პირველი მინდა ვთქვა რომ ზოგადად ფრაზა ევროპაში ასე ხდება არის ხოლმე რაღაც არასწორად გაგებული და გეტყვით რატომაც. აი მაგალითად ევროპა ჩვენთან შედარებით ევროპის ქვეყნები არის 10-ჯერ და 15-ჯერ უფრო მდიდარი ვიდრე მაგალითად ვართ ჩვენ. შესაბამისად იმის თქმა რომ იქ ადამიანებს საშუალება აქვთ რომ თავის მანქანებისთვის რაღაც ტექნიკური უზრუნველყოფა უფრო კარგად მოახდინონ ვიდრე საქართველოს შეუძლიათ, არის არასწორი, იმიტომ რომ ჩვენ ფინანსური მაჩვენებლებით ვერ გავეჯიბრებით ევროპას. ეს არის ერთი. მეორე არის რომ როდესაც ვამბობთ რომ ადამიანები კვდებიან სწორედ რაღაც გაუმართავი მანქანების გამო და იქ სამხრუჭე ხუნდები არ მუშაობს კარგად, კი ნაწილობრივ ეგრეა, მაგრამ ამასთან ერთად ისიც უნდა ვთქვათ რომ ადამიანები რაღაც მანქანა მაგალითად შეიძლება დაარტყას ნასვამამ ძღოლმა შეიძლება დაარტყას, ხო? შეიძლება დაარტყას ძღოლმა რომელსაც ეძინება, რომელსაც რაღაც და ასე შემდეგ, ანუ ბევრი საკითხი არის, რომელზეც შეიძლება იგივე რამე ვთქვა. ეს გამომწვევი მიზეზებზე ზოგადად. აი, დავასრულებ შეიძლება რა, დავასრულებ, არ მინდა ასეთ ფორმატში საუბარი არ მინდა. ა მესამე არის ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რაც არის, რომ თლიანად მაგალითად ქალაქებში შეცვლის ტრანსპორტირების დღის წესრიგს. გულისხმობ იმას, რომ სატრანსპორტო სერვისი გაძვირდება და გაძვირდება მითუმეტეს იმ პირობებში, როდესაც საზოგადოებრივი ტრანსპორტი არის აბსოლუტურად დაურეგულირებელი, არის აბსოლუტურად გაუმართავი ბოდიში. ანუ მე გულისხმობ იმას, რომ რაღაც ავტობუსების და სამარშრუტო ტაქსების სისტემა არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში, ანუ ადამიანს არ ექნება საშუალება, რომ მარტივად გადაადგილოს ერთი ლოკაციიდან მეორე ლოკაციაში. და ჩვენ მივიღებთ სიტუაციას, სადაც ბევრად უფრო ძვირი უნდა გადაიხადოს მაგალითად ტაქსების მომსახურებაში. და კიდევ ერთხელ ვიტყვი რა, ის მდგომარეობა არავის არ უხარია, თუმცა აქედან გამოსავალი არის ერთადერთი, აქედან გამოსავალი არის, რომ ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს გაგუჩეთ უფრო მეტი ფინანსები, რომ ვიყიდოთ უფრო მეტად გამართული მანქანები. კიდე ერთი კითხვა მაქვს მაგალითად აქ ყოფებთან, თვითონ რა მანქანები ყავთ და აი მაგალითად რა არის მათი შემოსავალი. ანუ მათი შემოსავალი რო იყოს მაგალითად 200 ლარი ან 300 ლარი, რა მანქანები ეყოლებოდათ? აი ეგ არის საინტერესო რა. მადლობა აი ბატონ დავითს. ყველაზე მეტად სოციალურად დაუცველ
პენას, არა მდიდარ პენას. მადლობთ ბატონ გუგა, ბატონ დავით. დავასრულე ელექტრომობილი და 100 კილომეტრ ძალიან მოკლე იქნება ორი ვარი. ცნობისათვის ძალიან შემელია გითხრა. ბატონ დავით, გისმენთ. ერთი ხე ძალიან მოკლე ფრაზით დავასრულებ მე და ცნობისათვის. ესე იგი, როდესაც საუბრობთ ადამიანების სიცოცხლეზე, ეს მდგომარეობა ჩემთვის არის აბსოლუტურად შეუფასებელი. და მეორეს მხრივ არის მდგომარეობა, რომელიც შეფასება შეიძლება. ამიტომ მე ამ ორ რაღაცას საერთოდ არ ვადარებ ერთმანეთს, იმიტომ რომ ერთი არის სიცოცხლე, ხოლო მეორე რაღაც არის გამოსწორებადი, რომელსაც რაღაც ღირებულება აქვს. ამიტომ ამაზე მე მეტად ვერანაირად ვერ გავშლი, რაც შეეხება სხვა ქვეყნებს და მდგომარეობებს, არანაკლებ უმძიმეს მდგომარეობიდან გამოვიდნენ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები, ამიტომ ესეთი უიმედო განწყობა ნუ გექნება, ჩვენც დავძლევთ ამ პრობლემას, აქ საჭირო არის როგორც სახელმწიფო უწყებების და არასამთავრობო სექტორის ერთობლივი კოორდინირებული მოქმედება იქნება საჭირო და რაც თავარია საზოგადოების ინფორმირება და ბოლოს ჩვენ გვაქვს უფლება რომ ვიცხოვროთ აბსოლუტურად ჯასა გარემოში ვისუნთ თქო სუფთა ჰაერი და მეორეს მხრივ არ უნდა დაერქოს ძღოლთა უფლებები ამიტომაც ტექნიკური დათვალიერება უნდა მოხდეს ეტაპობრივად და არა ყველა გმადლობთ გადაცემაში სტუმრობისთვის ყველა სტუმარს და ჩვენს მაყურებელს იმიტომ რომ იყო ჩვენთან ერთად ამ თემის განხილვის დროს დავით მესხიშვილი შალვა ოგბაიძე გუგა ჩაფიჩაძე პაატა გოგოლიძე ჩვენი სტუმრები. რეკლამის შემდეგ დავრუნდებით და უკვე თავარი შეკითხვა მსოფლიო პოლიტიკაში ჰილარი კლინტონი თუ დონალდ ტრამპი რამდენიმე წუთში ამერიკის საპრეზიდენტო არჩევნებზე ვისაუბრებთ.